გაჩერდი არ მოიგონო. დავით ნარმანიამ დაადასტურა, რომ იზრდება ელექტროენერგიის ტარიფი, ოღონდ გასარკვევია მხოლოდ ზრდის მაჩვენებელი. ბარბარობა მოგილოცოთ. იზრდება ელექტროენერგიის მშვიდობა მოგისურვოთ. ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ ცხოვრებაში. მოგზავნით? იაფი ელექტროენერგიის შესახებ რას გვეტყვით? აძვირებთ და აძვირებთ ელექტროენერგიას. მე შემიძლია აქვე დამდეგი ახალი წელიც მოგილოცოთ. ბატონო ირაკლი, ეს ის თემა, რომელზეც შეიძლება რომ ყველაფერი საუკეთესო არასერიოზულად გისურვოთ. საუბრობთ. მშვიდობა, განვითარება, ყველაფერი კარგი. შეხვდება სიბნელეში და ყველაფერი კარგი. რატო ზრდის? ყველაფერი კარგი არის. სიბნელე და უკუნ იყო ადრე. ასე რომ დაივიწყეთ ეს თემა. არ იზრდება. არის მითხარით მაშინ რა ხდება? ყველაფერი საუკეთესო არის. გიყვარდეთ თქვენი ქვეყანა, გიყვარდეთ თქვენი სამშობლო, გიყვარდეთ სადღეგრძელოების დროა ბატონო ირაკლი? გრძელობის დროა. სადღეგრძელოების დროც მოდის ეხა ახალი წელია, სუფრა, რაღაცა ამბებია. ხალხი ვერ იხდის სერიოზულად ვიპასუხეთ ხალხი. იცი რა არის? მე თქვენ ამ პარლამენტში ხო ასე? თქვენ ეგერ ვიდექ ინტერვიუს აძლევთ, იქ არ მოსუხარდათ. ცალკე რომ დამესხით აქ თავს. არ გაძლევთ ინტერვიუს. ინტერვიუს არ გაძლევთ. არ გაძლევთ ინტერვიუს. ზემოთ აბრძანდით, შევთანხმდეთ, მერე პასუხი არ გაქვს. დავდგები და ეს. ყველაფერი კარგად იქნება. ორნიშნა ეკონომიკური თქვენთვის ალბათ დარგა გაქვს, გასაოცარი. ეგეც.